Άιντα. Ταλία, με τα κλεβάτ. Τάγουμε, θα μα χει. Αγκαρίσι, έρθει δαν τόρδαν. Αλλά πήρε καλό και τι τιμή σα τσο. Μόγου εγώ, μου είχε και δεν βάτ, ράτσι με χειμώμε. Καλό ήταν σάμι μπουρτί. Да, да, уйти, ха, мы сейчас такой, как мы хотим, там вообще хасать, когда придет, там берем, мы уйдем, где это... Скури, Залиер Магария, Килосот, скури! Yeah!
ძალიან მაგარი შტაბეჭილების ქვეშ ვარ. ბიჭებმა მომდევნეს ხალამ ვინასვალია მათ. უღამიანა თითამაშეს, ჩადეს სული და გული და გაიმარჯვეს რა. მერტვას უგამარჯვების გზაზე ევლოთ ამათ მოწვახას და დალოცოს მერტვა ესენ სულა რა. დიდი მადლობა ბიჭებს ამ სიხარულისათვის და ალბათ დიდი ბანაკი დარჩენილი ვინცა მოდიმათ და ძალიან გაეხარდებათ და ალბათ რაღაცას დაგახვედრებენ ისეთ სიხარულს. რაგინა, კი მარა, დადი იქი. ძალიან გაგვიხარდავ ეს მატჩი, იმენა ახე ზევით გადაიღე. მიმიყურებ გოგონი. აი ეს მიყურებს. ხოდა, რა შეიძლება ეხლა? მე ამ ტრუსიც ვინდა სამახსოვროთ. ძალიან აჟიტირებული ვარ. პატრიოტებს მიყურებს. რა შეიძლება? ბანდერები მიჭა, ჭახულებს მიჭა, ოპა! კამან, ერთი ათიდან. მათო, მე მინდა დიდი მადლობა მოუხადო განმუხურის ადმინისტრაციას, მინდა დიდი მადლობა მოუხადო ყველა იმ ადამიანს, ვინც დღეს მონაწილეობა მიიღო ჩვენს გამარჯვებაში, გინდათ ყველა იმ ზამენას, ყველა იმ შეცული პიროვნებას, რომელსაც გული, სული, ძარღვები, კუჭი, ჩადო და ყველა სვენაცვალე, ყველა შემოველე და აი ესე პარასკუს გაუმა, ჩვენს გაუმერ, ჯოს! გაუმერ, ჯოს! გაუმერ, ჯოს! ეგრისი! ბანაკი! ეგრისი! ეგრისი! დავდეგენ და დუბალია ჩვენ და ყველაფერს რისკის მოკეთებს! საქართველოს ვინ გავიდა რისკის მოკეთებს? საქართველოს ესეთა ჭობნაზე. აუ! მოჭოს! დავიდა! აუ დავი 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 ძალიან მაგარია სკური, მაგრად მიყვარხარ სკურელებო ყველანი და ვინც ითამაშეთ, ვინც გოლი გაიტანეთ, მეკარე მაგარი კაცები ხართ ყველანი და მაგრად მიყვარხართ კოცნით. თქვენი ნოშრე. ოიცა. მოგელი გავიმარჯეთ, ეს ძალიან დიდი მადლობა მინდა მოუხადო განმხურის ადმინისტრაციას, უფროსობას, ყველას აბსოლუტურად, ვინც კი გვიყურა, ვინც კი აგეთ გულშემატკივრები მართალია, ცოტა ყველა ისე ჩიქურლად გულშემატკივრეს, რომ ეს 500 კაცი არაფერი იყო ამ 500 კაცთან, მოკლედ ყველას ბიჭებო მინდა ძალიან დიდი მადლობა მოგიხადოთ, სკური მიყვარხარ. გარმუხური, კარგა, კაცი აქვს. კარგა, დავა წავიდა გარმუხური, მაგარ. პირველი რიგში მინდა მადლობა უთხრა ყველა აი ჩვენ ბიჭებს, ვინც თამაშობთ, ვინც ჩვენ გულშემატკივრებს, უყველას ადმინისტრაციას, აბსოლუტურად, ვინც ქურის წარმომადგენლები ვიყავით. ნონას პირველ რიგში და ნოშრეს, რომლებიც და პატარა ირაკლის, ეკას ასევე, რომლებიც დაი დაუზოგავად შრომობდნენ ყიროზე და იქ 300 კაცზე მაგრამ ბალეში ყოფდნენ. თელ ბანაკზე მაგრამ ბალეში ყოფდა 4 კაცი და რა თქმა უნდა, ფეხბურთელებსაც, რომლებიც ითამაშეს, თავი დადეს და აი ჩვენის ქურის ბანაკისთვის მოაკაიეს! შეიძლება დიდი მადლობა უბუმბერაზეთ ადამიანს, ვინც გოლი გაიტანა. ეს არის სადარი, სადარი, აკარი, აკარი.